Sana videosu da uçuk etmek olur ve çöğün promo koderiz. İrekli şetanin skinzi ya şetanin tanxas da gerçek var. Ozda tutmeti porsiyonu zemodan didi madur bak. Xumelasta şefte tükkü videoşi. Bakın sen bir çubuğu bak problem oldu kesin zorluyor. Ses gaus, bir çubuğu da nerede? Kamar çubuğu da yok problem. Ne sasta bu? Kaç çubuğu? Bir tane başım. Daha malo bana, daha kuş çubuğu da daha çeyrek bana. Delia, Delia, saat şu diyor. Modu. Teta ni na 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 na. Ay bir rakı işi harç. Hoği yor. Hoş sasta bu Instagram da ne kadar da uçuyor. Ay çirahte. Nasıl? Nasıl? Aba ya kaç smoke şey değil ya. Kaç kreber kaç smoke? Kreba çteba George. Dracula utati. Ey logo da diş nakı. Gamu edo, gamu edo. Bu te başvili fuara. Aba. İra kışın an bizi gavitse oldu. Tro troze çıkara mikris. Arkata oldu ya. Gajeli. Kliçacı. Kliçacı. Kliçacı nefşi var. Kliçacı nefşi. Gör, yakın, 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 yak
Arash chenudo. Hello. How are you? Arra ki yo, arra ki yo, arra. Chelo cheni video. Max akhlis ukan ukan gamoezoshi. Ai ai khtuna vagere. Yo, shespa ukan ki yo. Togo saxlis ukan, mara ges biko izda. Მოვიდე, ახტება დანაზგაკი. ოღონდ, აჭა, აჭა. რანუ ვიხარ, აი. ჩელო. ანუ, ჩემი თუ მოგეწონება, ჩემი დასამარხი. ვიდება. დაგეთა. და გოლი გაიტო. ანუ, ცოტა იზია, მაგრამ არც ისე. აბა, აბა, შემოთავაზე რამე, ეპიკობა. კარებს აჭრიან. აი, აქეთ. აჭრიანებს კარი კარე. აქეთან არის, ბრატ, მოიცადე. აბა, საქ. მაქედა, აი. Ანუ ამაზე ვამბობდი, არ ვარ და აი ეჯობა, ამერიკა. ხო თვითონ ისიც ჟური რაღაცები ან. ირაკლი, როში მო ბოცსა მოიფარე. გიო, გიო, სახლში ვარ, პოსტნეული დუალაგია და ხილი დუალაგია. ჯელ აი რატო ევრები იფოს, რატო გასცე მატკაც და. როდის მომიტყუები ხარ, მებო. ატკატი, შეკვაჩი ატკატი ჩელო ყურე. მოიღედე ნებო. აგი ატკატე ეგრე. მე ხედავ ვერა. მეგობრებო, გიოდი მოდი. ვალაიქებთ რა თქმა უნდა, ვაკომენტარებთ რა თქმა უნდა და ვაზიარეთ, ვაზიარნე. თუ შეიძლება. მადლობა თქვენ ასე. ლაიქსი აუდივარ ბიზიზზე. აი, აქ დაუძდეთ. გიორგი, სახლში ვარ, გიორგი, სახლში. გიორგი, სახლში შემოდი. მე რა თქმა უნდა ხوارა ვარ, ნუბო. როგორ ხარ ჩვენ თავში? ოთახში ვარ. დიდი ოთახი რო არის და ხილი როდეს მაგით. აი, ხი ხი ხი. ეე, ჰელო. ოპა. ოპა. ბიჭო ბიჭო ეს. არა. აი, არის, არის. გიორგი. У акайдан 1-2-3 გავრიგორ ჩემო. ავიდან 1-2-3 გავრიგორ. ავიდან. გეყვავილე. ახლა ეგრე ბრმა და ზუმენძობი. გეყვავილე გიორგი. გაქრა ბიჭო. ქრემაშტევა. რაკულა უთოლვი. გიორგი ნუ. მოგვარ ხოლმე. ისიქტაჩი ყარა გეზრა. ირაკლი გაქცევის დრო მე მომი. კი მანდარი აუცილებლად კი. კი უეჭველი იპოვი გიორგი. ბიჭო. მე მგონი გავიქცევა. კეკიც კეკიც. ირაკლი გაიქეცი, ირაკლი გაიქეცი. გაიქეცი ირაკლი. ჩელო, შენ გდააკავე. კარგი გაგიშა. გაგიშა. ნა, ვერ გორდიო სამწუხარო ინფორმაცია დავიგიჟე. სადარია? სამწუხარო. აი მონკლას დამიჭი რამდენი. მონკალი გიორგი, ვერ გორდიო. არ არ მოკლა გიო. შენ მუდარი რა მოკლა. შენ ხოცე. გიორგი. მე რაიცოდე მოკლა. ე მომეთ ვერ მოვიდე, მოჟნაე? სამწუხარო ინფორმაცია დაფიქრე. არა ბიჭო, რა მოხდი? მომკლა, ხო მე შენს მოკლა. გიორგი, კაკი წაიდა, იმოცე. ვარი აი კეთი მე და. შენ ხოცერა მოკლა. ბაჩე. კვერტაც რა გადაები შემთხვევით, რა? ნუ ბო, აი კეთი გავაკითხარ. აი კეთი? აი კეთი. კეკიც კეკიც გიორგი. ჩაგიარე ქორივი. კრიშაში შევიდა ნუბო. ვე დაგიდი ქოია. ინუ ბიზუნა. ვერ შემოვა შანსი არა. აი ახა ვარ კი. ცენტო. ცენტო ცენტო. შეხვალ ალბათ. ოპა ოპა ოპა. რო ვერ შეხო? შენ ბაგისტი მაგიდან ამდულად შელო? ანუ დაწუნებული ხა? სამჯერ ხი უკვე. სად არის ეს? არ ვიცი, მოიცი, ვერ გადავდი. როცა გადმო ვერ უფო. ა ვერა? რომ არ ხეს მიახდე გადავდა. კი კი მივაფრენდი გიორგი. ფრიშაზე დახტი, ნუ წეღან მე სადაც ვიყავ. აქ არის, აქ არის. ჰეი! აქ არის ეს. არა! 7 HP. არა! ჰეი, 7 HP-ა ბიჭო. ვაი მე დასმოგე, რა ნუბო. დაისმოგე. აქ თუ გაიქცევი. გაიქცა ბიჭო. ვაი მე გაიქცა. ჰეი, ჰელო. ნიორგი. გაცელდი, ლაკლი გაცელდი. გაცა თავზე ნუბო. აი, დაბლა, დაბლა. აი, რა. არა ბიჭო. გიო, გუნდით ვოკალი გიო, 7 HP-ა გიო. აუ, დაიშე ბიჭო. გიორგი 7 HP არ გუნდით ვოკალი დანიშარ მოკა. ის შენ ხო ვიქ ხდება, ნუ ბრატო გარგი ხა. გიო გუნდა ისროლე. არა! ორი HP, ორი HP, ორი HP. არა! ორი HP. ორი HP-ა გიო.
Kayıksa kayıksa. Arra! Oraya hiç bir ya. Çok şey, çok şey. Arra! Sin gelmiş, sin gelmiş, sin gelmiş, sin gelmiş. Kolgaz yaktı, Georgi grevi yakacı. Çabukta, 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 akar giyinde. Uyda kalp, et nubo. Orraşemira! Tamam kapçalım, modi, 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 modi. Bak, gari da samali vici zan, modi. Ayy, mera bestia da samali vici. Gel git, gel git. Ay, kesi dağge malevdi. Ama süper muha. Modi, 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 modi. Aura izi yazmao. Katın. Grazie. Ya ya ma sopra. Grazie. Oh, var mi signal. Ara. Corti mia. Ah, c'è che signal. Ya ya. Ara, scoccioria. Che c'è? Non chiudo tanto. Corti mia. Corti mia. Che c'è? Corti mia, corti mia. Cioè, ara. Tu sei astimo. Oh, ის მანქანა გადაიწვა, ბიჭო. Რა ჩართეთ ეგეთი, ჩელო? გაიქცი? კი, სმოკიდან მოვთხდი. ამ ნუბს ეგონა ოთახში შევედი. კი, ნორგი. კი. უკან ხალსუ. ой, მე დასამალი რამე. დასამალი რამე, შენი. Çinta giyordu. Oy ne kadar. Gay etsi. İyre iyre. Çetan mı? Çetan mı? Bir saat kalan. Ben yadabrım da small. Kayık kayık. Oy ya kar. Ya kar. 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 Gizips, gizips, gizips. Vay be akari biçara. Vay be. Modiaga. Modiaga. Kayık hiç kaptı ki smoke. Ra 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 ra. Ra. Hunting smoke da. Du qaqri çelo magde. Veğan zakvas veğan ugri. Gel da. Kim ki şeyse bir tuvar var ama kendi ama kol gibi. Vay be cena. Tinta. Uy ben biçom et çam oğlan. Ne kuru içi da biçu ama nar kadam rı. Yaka. Vat yaka. Gerek acer. Yine kız gapon. Yine kız gapon. Gerek acer di. Modeka. Modeka. Vay me kutu hiç bir var. Kutu hiç bir var. Yer bok yer bok de. Modeka. Modeka. Вы кто такие? Я вас не звал. Идите нахуй. Окей. Давай, мали, бичо. Ой, мне сука на модис, бичо. Надяка. Давай, мали, бичо. А как, бичо? Ира, моди. Эс, ну пьяшеба, бичо. Ой, мне рану пизми харида. Ira, ota ta kaut. Ira, Margarita Samali, Ira, modi. Eta spitsa barata Samali di pove. Vale boti, shita. Amo, mari. Krisha, Margarita Samali, Krisha, pichora Krisha, modi. Semo. Oi, ki un boi. Oi, ma Margari picho. Sadari chelo. Ey, hello. Piçu ertesamalim zirgo. Vay be. Makari da samalim zirgo. Ben de şu
Мишка, глюты тут. Вообще ну пиз. Йо, гран ну пиз. Ой, кэти видео. А кор глюты пие. Арм, то есть, что раз мелотеби. Минатола мне мгони. Кира, ира, ира. Магари да самалевици, ты да спица. Ой, не. Ке ну пиз, ну кути. Ani şeti şeti ira, ukan ukan zaten ara, o getu getu ira, midik trovanti, gati, garita samanız, man şeti man şeti man marju, ukan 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 ukan, her şey kötü, ukan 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 ukan, ho karada video, karabida ho, karabida ho, ukan karada karada karada, man karada ukan ukan, zeygne bir speech ukan, midi, marjuni marjuni ukan, man ukan her şey kötü, ukan, marjuni man, tacire tacire, kovit. Ahi, huar khatab! Es savita gachit! Cegan gavchte shemtkhovits, mo. Ver mogagno shansia da chasaxtomitsa. Movida. Akari, akari. Etqoba bicho chamova. Mere ra, gasaktsebi ga. Hey! Sadadie, akari shemsulia? Ar vits imas ver khoda. Kiyo, sadats ixav ik Kanadashia shesatsrom, nubo. Cegan sadats ixav Kanadashia shesatsrom. Signebian kan. Ara dişulsu savlar. Kaxeba irai. Kaxe tavia. Ari, bicho. Batsebi arixiba chero. Tsadi mashin azria ra. Agarixiba. Tsadi azria ra, 23 ya maints verna khos. No, egari ya. Pirvel sarkuzi ari Georgi nubo es. Chamxteba e. Krisha. Tsadi Georgi, Georgi. Krisha ze Georgi, Krisha ze. Opa, opa. Ukana nu nu. Opa. Haizi. Ar gamovarda ar agaxe saxelsi. Is nu nakhe ramale gamodio da turme. O, bicho, egreve gamodis, khatao. Ak ramite par chesuli ari. Sad ari eba. Gatsitlebas. Sad me gatsitleba da egreve. Dasmok, uchte. Khoitsi rogorc klaut amas. Chayne dasmok, bicho. Хезе икен, мысалы. Сол тип периметрзе авиде. Шайда, шайда же ну бизмиярс. Вот цитлдеба. Ромил бучкши хар Георги гамотхне. Ара, ара, кисри сеймиев, сей. Гуни зевидан исрела. Чело. Митом. Ромил бучкши гамотх. А, кошети со. Ара ковидан вер исрела, бичо. Çota, xala davidzabe. Megona tu tavidan veri povidit. Sadarie. Saxsi ari shuashi chero iqav tsera. Tavi tualebi uchanda. Ai. Tualebi uchanda tsera zmao. Ran nubi khar, chelo. Shetselko. Kto takie? Ya vas nezval. Idite na. Ari. A ratsede katsi khar, vedo. Chezova. Chelo. Khachao idjo. Au. No, kono tole muchanda mokhashuli tsezi tole mikonda, bicho ikimalo chelo iqav. Sad saidana, akitana misasbi. Es nu bizmi. Ay koni, bicho gatslebuli. Ara, sad. Takı çün koyda. Çün koyda, çün koyda. Au, la katsi, avete para. Trevlebi mondis una muzovi para şemisi. Yok, dagaj da ikhasi bilis krazana. Sadari bicho ver khoyda. Mantari, nu bu gaitse ola khteleporta. Георги, როგორი არა პროფესიონალიზმი მიუთითე ახლა შენ? А მოუწვი ახლა ბიჭო ეს დასაცაკეთებს და. ჩელო მოკარ. გიორგი, ვერ ხედავ დედას ბიცავა როგორ მოკვე. წეღან ეს თვალები და ვინახე მარტო. გიორგი. როგორ მოკვე? გიორგი. მეღალა. ის მოხარშული თევზის ვერ თვალები რო კონდა. Sadari bicho. Ave, disaxchi da amoqo tavni.
اما خواه تاویتا میخوره بودم اما خواه سوازتا میخوره سن ایسته بیاره مفهره با مگیده ایمان آو چو دادوار چیم گیرگی چاو بردی یو سات خارداد میشنه باید توی ایران ساشی آه اینه چو داد آقا سات خواه ساکت تا بیجا سات دادوار چیم گیرگی قرادبشی هر بار چه سولو آو ایچی اخلا ایسا ساکتی تا گیرگ دا ایچره بی اخلا جایگه Ay şu kuyla atmasını tavuz da aha. Ah ya üçü de yapıyor ha. Hadi on tane artık Giyorgi gamodi. Giyorgi. Giyorgi gamodi duyuşu geçiyor. Ay sadan evi çoğu kure. Hey! Kuta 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 kuta. Ne gamat, ne gamat, çelo. Gadi. Ne işin? Gadi. Sad kartı. Vay dökü hard. Hey kaçın. Moit bu çektik. Her titam. Her. Ya kaçın da git. Çat kere. Ya bana. Diyor ya İbr pancar su aktı bi. Sonra hoppa. Da go headshot'ta. Მოკლედ მეგობრებო, დღეს მე დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონება, და ლაიკე და კომენტარი და შეხვდებით ყველა ვიდეოში. დროებით ბიჭები და გადმოიერთ ინსტაგრამებზე აუცილებლად. აბა ჰეი, სასწაულს. ჩაო.